კავშირი, რომელიც ხელშესახების შედეგების მომდანია ქვეყნისთვისაც და მოსახლეობისთვისაც, ასე აღწერს ჩინეთთან სტრატეგიულ პარტნიორობას მართველი გუნდი. ქართული ცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე კოლეგებთან ერთად ჩინეთის მართველი პარტიის ხელმძღვანელობა შეხვდა. პარტიის თავმჯდომარე განმარტავს, რომ ჩინეთის პოტენციალის გათვალისწინებით ურთიერთობების მრავალმხრივი განვითარებაა შესაძლებელი. პეკინის ქართველ ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას კიდევ ერთხელ ადასტურებს. მეგი ნარსავიძე ვიზიტის შესახების საუბრობს. Ქართული ოცნების წევრების მიერ დღეს არაერთხელ გაესვა ხაზი თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის ურთიერთობა სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც არის საქართველოსა და ჩინეთს შორის. Როცა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებზე საუბრობენ, ქართული ოცნების წევრები ყურადღებას ამახვილებენ 2023 წელზე და აცხადებენ, რომ ეს იყო ისტორიული წელი და აქცენტს აკეთებენ საქართველოსა და ჩინეთს შორის გაფორმებულ სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმებაზე. Ამბობენ, რომ ასეთი ვიზიტები სწორედ ამას უწყობს ხელს, რომ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობა, მათ შორის ეკონომიკური ურთიერთობები კიდევ უფრო განვითარდეს. Ქართული ოცნების თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მართველი პარტიის დელეგაციამ პეკინში ვიზიტი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლებთან შეხვედრით დაიწყო. ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობების კიდევ უფრო განვითარება ის ძირითადი საკითხია, რაზეც მხარეებმა შეხვედრების დროს იმსჯელეს. საქართველოსა და ჩინეთს შორის თანამშრომლობაზე საუბრისას გასული 2023 წელი ქართული ოცნების წევრების მიერ არაერთხელ შეფასდა როგორც ისტორიული. აქვე ხაზი გაესვა სტრატეგიული პარტნიორობისა და თანამშრომლობის შესახებ. Შეთანხმების გაფორმებას. Საუბარი თანამშრომლობის გაფორმებაზე, შარშანდელი წელი იყო ისტორიული, ჩინეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაფორმების თვალსაზრისით ხელი მოწერა სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებას და ჩვენი მიზანია ბუნებრივია ამ თანამშრომლობის შეთანხმების სათანადო იმპლემენტაციის უზრუნველყოფა და ამას ემსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენი ვიზიტი არის ბევრი სფერო, სადაც შესაძლებელია ურთიერთობების გაფორმება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია პოლიტიკური ასპექტის გაფორმება, მნიშვნელოვანია ეკონომიკური ურთიერთობების გაფორმება და ამას უნდა ქონდეს ძალიან კონკრეტული ხელშესახები შედეგები. Ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ურთიერთობების განვითარებას საქართველოსა და ჩინეთს შორის. საყოველთაოდ ცნობილია ჩინეთის პოზიცია მსოფლიოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და ჩინეთის მიმართ დამოკიდებულება ჩვენი პარტნიორი ქვეყნების, ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების და რასაკვირველია ჩინეთშიც კარგად ესმით თუ რა მნიშვნელობა აქვს ასეთ ვითარებაში ამ შუადერეფნის სტრატეგიულ მდებარეობას, სადაც საქართველოს საკვანძო ადგილი უკავია. მიუხედავად რესურსებში მნიშვნელოვანი განსხვავებისა, რომელიც ჩინეთსა და საქართველოს შედარებას არ შეიძლება, თანამშრომლობის სტანდარტი, რომელიც თანასწორ უფლებიანობას გულისხმობს, აქ შენარჩუნებულია. ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება ჩინეთთან, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ეს დღეს ქართული ოცნების წევრებმა კიდევ ერთხელ განმარტეს. მათ შორის ხაზი გაესვა ისეთ საკითხს, როგორიცაა შუადერეფნის განვითარება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია. ამ ვიზიტს ძალიან დიდი როლი აქვს ორმხრივ ურთიერთობების განვითარებაში, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ორ ქვეყანას შორის არის უკვე გაკეთებული განცხადება სტრატეგიული პარტნიორობისა და თანამშრომლობის შესახებ. ეს ვიზიტი ამის ხელშემწყობი ღონისძიება გახლავთ. მეორე მხრივ, თქვენ იცით, რომ საქართველო ძალიან დიდ როლს ანიჭებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის განვითარებას და ეგრეთ წოდებული შუა კორიდორის განვითარებას, რომელშიც ჩინეთს აქვს უზარმაზარი როლი და ჩვენთვის არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი და დარწმუნებული ვართ, რომ ეს ვიზიტი წარმატებით ჩაივლის და ეს იქნება კიდევ ერთი ხელშემწყობი გადადგმული ნაბიჯი. პეკინში გამართულ შეხვედრებზე აქცენტი გაკეთდა საქართველოსთვის ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიცაა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. დელეგაციის წევრებმა აღნიშნეს, რომ ამ მიმართულებით ჩინეთის მხრიდან კიდევ ერთხელ მიიღეს ურყევი მხარდაჭერის პირობა. ჩინეთი არის გაეროს უშრეობის საბჭოს მუდმივმოქმედი წევრი. შესაბამისად, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩინეთის მხარდაჭერა საქართველოსთვის პრიორიტეტულ საკითხებზე. ერთ-ერთი ასეთი, რა თქმა უნდა, არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. შესაბამისად, დღეს შეხვედრაზე ქონდა საუბარი ამ თემაზე და კიდევ ერთხელ მივიღეთ ჩინეთის მხრიდან ურყევი მხარდაჭერის პირობა. რა თქმა უნდა, მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი ეს არის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, მათ შორის შუადერეფნის განვითარება, როგორც ყველაზე უფრო მოკლე მარშრუტისა ჩინეთიდან ევროპაში და ევროპიდან ჩინეთში ტვირთების გადაზიდვისა, სადაც საქართველო თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს.
Irakli Kobakhidzes khelmtkhonelobit martveli partiis delegatsia Pekinshi ukve sami shekhvedra gamarta. Chinetis sakhalkho respublikis martveli partiis saertshorizo departamentis khelmtkhonelten mis moadgilestan aseve delegatsiis tsevrebis shekhvden sakhmtsipo sabchos ganvitarebis qlevis tsentris vitseprezidents. Martveli partiis delegatsias shekhvedrebi dagegmili aks Pekinsa da Shanghaishi. Viziti 20 yanvramde gzeldeba.